მას შემდეგ რაც გაიზარდა ტურისტების ინტერესი მარტვილის მიმართ, ჩამოვაყალიბეთ ტურისტული კომპანია ტურები მარტვილში, რათა უფრო ბევრი ხალხი შემოგვიყვანა და ენახათ ეს შესანიშნავი ადგილი. ჰყავს დასაქმებული დაახლოებით 10-მდე ადამიანი. ძირითად ლოკაციები არის მარტვილის მე-7 საუკუნის ღვთისმშობლის მიძინების მონასტერი, სადაც არის დავით აღმაშენებლის კელია, ასევე დადიანების სასახლე თავისი უნიკალური მარნით და რა თქმა უნდა მარტვილის კანიონი. ბიზნესის განვითარების მიზნით მიმართეთ მიკროსაფინანსო ორგანიზაციას, რომელიც დაგვეხმარა ჩვენი ბიზნესის უკეთესად წარმართვაში. ტურის დასრულების შემდგომ ჩვენ სტუმრებს ვაგემოვნებინოთ მეგრულ სამზარეულოს და ასევე ვთავაზობთ წარმოდგენას ჩვენი ტრადიციების შესახებ. Жил нам.